გამარჯობა. ჩვენი საუბრის დღევანდელი თემა იქნება ასწლიანი ომი. ასწლიანი ომი ევროპის ერთ-ერთი ყველაზე ხანგრძლივი და სისხლიანი დაპირისპირება იყო, რომლის ცენტრში ინგლისი და საფრანგეთი იყო, თუმცა პერიოდულად მასში ევროპის რამდენიმე ქვეყანა იყო ჩართული, ზე მაგალითად ინგლისის მოკავშირეები იყო იგივე ფლანდრია, საღვთო რომის იმპერატორი, აგრეთვე სხვა არაერთი წვრილი ფეოდალი, ფეოდალური ქვეყანა, ნავარა მაგალითად, ნავარა სამეფო. აი, საფრანგეთის მხარეს პირველ რიგში იდგა კატალონია, აგრეთვე რამდენიმე წვრილი ფეოდალური წარმონაქმნები ევროპის ტერიტორიას და რა თქმა უნდა შოტლანდიის, ჩვენთვის შოტლანდიის, ზოგადად სკოტლანდიის სამეფო თვითონ ინგლისის ტერიტორიაზე, ინგლისის მეზობლად ბრიტანეთის კუნძულის ტერიტორიაზე. ჩვენ ვხედავთ ბრიტანეთის ტერიტორიას მე-14 საუკუნისთვის, როდესაც ასწლიანი ომი იწყებოდა, ინგლისის მეფის ტერიტორიები, ესენი ირლანდიური კლანების და გვარების ტერიტორია და ესე სკოტების სამეფოს ტერიტორია. ინგლისელები მუდმივად ცდილობდნენ ძველი პერიოდიდანვე სკოტლანდის დაპყრობას, ამაზე სხვა დროსაც გვისაუბრია ხოლმე. შეეხება საფრანგეთს, საფრანგეთის გაერთიანების პროცესებზე ადრეთაც გვისაუბრია, ახლა მხოლოდ იმას გავიხსენებთ ჩვენ, რომ ესე იგი წინა თანამედროვე ისტორიოგრაფიაში საერთაშორისო იმას პირველ ასწლიან ომს უწოდებენ, წინა ომს, რომელიც მე-13-მე-13 საუკუნეებში მიმდინარეობდა ინგლისის მეფეებსა და საფრანგეთის მეფეებს შორის, აი პლანტაგენეტებსა და კაპეტინგებს შორის, რომელიც არსებითად მე-13 საუკუნის ბოლოსთვის დამთავრდა, თუმცა რა თქმა უნდა ინგლისის მეფეები ვერაფრით ვერ ინელებდნენ იმათ, რომ მათ საფრანგეთის სამფლობელოების უდიდესი ნაწილი დაკარგეს, მხოლოდ ეს ტერიტორიები, აი კრესის ოლქი, გიენის მხარე და გასკონის საერცოგოს ჩრდილო დასავლეთ ნაწილი შეინარჩუნეს ინგლისელებმა, ინგლისის მეფეებმა უბრალოდ, და შესაბამისად ინგლისის მეფეები ამას ვერ ეგუებოდნენ და უნდოდათ გაეფართოებინათ ეს სამფლობელოები ინგლისელებისათვის, ზოგადად ახლა ეს ძალიან მნიშვნელოვანი საყრდენი ადგილები იყო საფრანგეთს. საფრანგეთის მეფე თავის მხრივ ბრაზობდა და უნდოდა ამ ტერიტორიების შემოერთება, რადგან თვლიდა, რომ ეს ტერიტორიები მისი სამემკვიდრეო იყო. ინგლისელები კი თავის მხრივ ბრაზობდნენ შოტლანდიის გამო, სადაც საფრანგეთის მოკავშირე მეფეები მართავდნენ. ხო, ამიტომ სიტუაციის დაძაბვა ხელახლა დაიწყო 1328 წლიდან. რა მოხდა 1328 წელს? ფილიპე ლამაზის დინასტია საფრანგეთში შეწყდა, მისი ყველა შვილები ამოწყდა. ფილიპე ლამაზს ჰყავდა ქალიშვილი იზაბელა, რომელიც ინგლის მეფე ედუარდ მეორეზე იყო დაქორწინებული და ინგლისური სამართლით ქალის მემკვიდრეობა ჩვეულებრივი ამბავი იყო. ესე იგი, ინგლისელებმა გააგზავნეს საფრანგეთში, მაგრამ ფრანგებმა უარი უთხრეს. მათ მოიშველიეს სალიკური სამართალი, რომლის მიხედვითაც ქალზე მემკვიდრეობა არ გადადიოდა, ამიტომ ფილიპე ლამაზის ძმის შვილი, ვალუას გრაფის შარლის ვაჟი ფილიპე მეექვსე ვალუა ავიდა საფრანგეთის ტახტზე. ასე შეიცვალა დინასტია, ვალუას დინასტიამ შეცვალა კაპეტინგების დინასტია, თუმცა როგორც ხედავთ სინამდვილეში გვარი გამოიცვალა, თორემ ესე დინასტია არ შეცვლილა, იგივე სისხლის იყო, იგივე ფილიპე მესამეს შტოის წარმომადგენლები იყვნენ ისინი. ასეთ შემდგომში და ცხდებოდა საფრანგეთში, აი მაგალითად აგერ ხვდები, აგერ მინიშნება არის, რომ ბურბონები სწორედ კაპეტინგებს ლუი მე-19 წმინდას ვაჟის შთამომავლები იყვნენ, მაგრამ ბურბონი სენიორები იყვნენ და აქედან იყო ეს გვარი, თორემ ისინიც ისევე როგორც სხვა საგვარეულოები, ანგულების საგვარეულოები და სხვები, რომელიც იყო ყველა კაპეტინგების დინასტიის წარმომადგენლები, ვინც საფრანგეთის ტახტზე მეფის სტატუსით იჯდა მეათე საუკუნის ბოლოდან მოყოლებული. ნუ იმპერატორებს აგულისხმობთ, რომლებიც ნაპოლეონ ბონაპარტის
დანწამოვიდნენ. ესე იგი, აი აქ ხედავთ ჩვენ პირველ ეტაპზე მოწინააღმდეგე ხარებს: ედუარდ მესამე პლანტაგენეტი, ფილიპე მეექვსე ვალუა. ედუარდ მესამემ ედუარდ მეორეს ვაჟმა და ფილიპე ლამაზე შვილიშვილმა განაცხადა ტახტზე პრეტენზია, მაგრამ მას უარი შეუთვალეს და გენერალურმა შტატებმა მეფედ ცნო და რეიმსის საკათედრო ტაძარში საფრანგეთის მეფედ, როგორც აღნიშნეთ, აკურთხა ფილიპე მეექვსე ვალუა. ხო, ამის შემდეგ სიტუაცია თანდათანობით დაიძაბა. მართალია, იმ დროს ომი არ დაიწყო, მაგრამ სამაგიეროდ ედუარდმა მანამდე ომი დაუწყო შოტლანდიას. იქ მოახერხა ადგილობრივი მეფის ჩამოგდება, მცირეწლოვანი დავიდი იყო მეფე და ტახტზე აიყვანა ედუარდ ბალიოლი, თავისი მოკავშირე, შოტლანდიის ყოფილი მეფის, ვიც წინა დინასტიის წარმომადგენელი იყო ვაჟი, თუმცა შოტლანდიელები აჯანყდნენ და საერთაშორისო ცოტა ფრანგებმაც დაეხმარნენ ამაში და მრავალწლიანი აჯანყების შემდეგ 1326 წლისთვის, თითქმის 6 წლიანი სამოქალაქო დაპირისპირება იყო, ჩამოაგდეს ეს ედუარდ ბალიოლი, ინგლისელების კლიენტი, ჩამოაგდეს ტახტიდან და დაიბრუნეს ძველი მეფე. შემდეგაც საფრანგეთის და შოტლანდიის შორის განმტკიცდა კავშირი და საფრანგეთის მეფე ჯარის გაგზავნასაც კი აპირებდა შოტლანდიაში, რათა იქ საბოლოოდ გამყარებულიყო პოზიციები საფრანგეთის მოკავშირე მეფე დავიდისა. ამის პარალელურად ფილიპე ამზადებდა კიდევ ჯარს, რომ ის გიენში შეჭრილიყო. ბუნებრივია, ასეთ ვითარებაში ედუარდ მესამემ, ინგლისის მეფემ, გადაწყვიტა დასწრება და 1327 წელს ომი გამოაცხადა, თავი გამოაცხადა საფრანგეთის მეფედ და ომი გამოუცხადა ფილიპე ვალუას. სახელმწიფო ორი სიტყვით ჯარებზე რო ვისაუბროთ, ჯარები ზოგადად საფრანგეთის მოსახლეობა 5-6 ჯერ უფრო აჭარბებდა ინგლისის მოსახლეობა, შესაბამისად მისი ჯარებიც ბევრად მრავალრიცხოვანი, ყოველ ბრძოლაში მინიმუმ 2 ჯერ მეტი ჯარი გამოყავდათ. საფრანგეთის ჯარებში შედიოდნენ სყვილი მიწათმფლობელების, ესე იგი ცხენოსანი არმია, როგორც სუბუქები, ასევე რაინდთა დანაყოფები, ანუ ძიმეთ შეაღჭურვილი ცხენოსნები, აგრეთვე იყვნენ ქვეითები, თავისუფალი გლეხების და მოქალაქეების დანაყოფები, აგრეთვე იყვნენ ქვეითი, გენუელი, დაქირავებული მეარბალეტები და აგრეთვე სხვა დაქირავებული რაზმები სხვადასხვა მხარეებიდან, ანუ ცხვეთიდან დაქირავებული მებრძოლები, როგორც რაინდები, ისე მსუბუქი ცხენოსნები. რაც შეეხება ინგლისელებს, ინგლისელების უდიდესი ნაწილი ძირითადად თავისუფალი მიწათმოქმედებიდან, თავისუფალი ადამიანებისგან შედგებოდა, არაპრივილეგირებულებისგან. ქვეითები, მშვილდოსნები, ინგლისური მშვილდოსანი აღნიშნული პერიოდიდან მოყოლებული, ვიდრე XVI-XVI საუკუნეებში ნელ-ნელ არ დამკვიდრდება ცეცასრული ლიარაღის მოხმარება, თავარი, დამრტყმელი და ყველაზე ისეთი ელიტური ბასრი დანაყოფები იყო. მათ 200 მეტრზე შეეძლოთ აბჯარში გატანა ისრის. Ну, ინგლისელებს ყავდა, რა თქმა უნდა, რაინდებიც, ცხენოსნები, ძიმეთახჭურული ცხენოსნები, მაგრამ ბრძოლის დროს თავიდან შეუტევდნენ შვილდოსნები, რომელიც ძალიან დიდი სისწრაფით ისროდა წამში, წუთში რამდენიმე გასროლას ასწრებდნენ. შემდეგ, როდესაც ისრების ძირითად ნაწილი ამოიწურებოდა, კვეხლებს იღებდნენ, რაინდებიც ცხენოსნებიდან ჩამოჯგუფდებოდნენ და ერთობლივად უკვე ისრებით დამუშავებულ მოწინააღმდეგეს ერთობლივი ფრონტით ქვეითად უტევდნენ და შესაბამისად ჩამოყრიდნენ ცხენზე მოწინააღმდეგეს მძიმე რაინდებს, გააუნებელყოფდნენ. ინგლისელები მძიმე რაინდებს უფრო ნაკლებად იყენებდნენ, შედარებით უფრო მობილურ ცხენოსანთა არმიებს ყავდათ, უფრო მობილური, რათა ცალკეული ოპერაციებში გადამწყვეტი უპირატესობები მოეპოვებინათ, რადგან მათ მცირე რიცხოვანი არმია ყავდა. ზოგადად ინგლისის ერთ-ერთი მთავარი მოკავშირე და ზოგადად საფრანგეთთან დაპირისპირების ერთ-ერთი
წყარო იყოს ორად ფლანდრიის საგრაფო უნიშნელოვანს და შემდგომში დაც გვექნება ჩვენ ნიდერლანდის რევოლუციის დროს თუნდაც მათზე საუბარი ფლანდრია მისი ქალაქები გენტი იპრი ბელგია ბრიუგე ვაჭრობით განვითარებული იყო ძალიან მაღალ დონეზე იყო ვაჭრობა ინგლისის მთავარი პარტნიორი იყო ინგლისის სავაჭრო ფლანდრია კონტინენტზე საფრანგეთის მეფეები მუდმივად ცდილობდნენ მის შემოერთებას და ასეთ ვითარებაში ფლანდრიის ქალაქები, აი ფლანდრიის გრაფს თუ ახერხებდა ხშირად მეფის მხარეს გადმოიყვანა, ფლანდრიის ქალაქები ხშირად ინგლისის მხარეს იყვნენ. სწორედ ფლანდრიის მახლობლად პირველი ბრძოლა იყო სლეი, ეგრეთ წოდებული სლეისთან, სინამდვილეში სლეოსთან გაიმართა საზღვაო ბრძოლა ინგლისისა და მის მოკავშირეებს, აგრეთვე საფრანგეთისა და მის მოკავშირეებს ინგლისის ფლანდრიულმა ფლოტმა გამანადგურებელი მარცხი აწვნია საფრანგეთ გენუის ფლოტს, როგორც ზემოთ სტატისტიკაში ვხედავთ, ჭარბობდნენ ფრანგები და მის მოკავშირეები, თუმცა ინგლისელებმა ფაქტიურად არაფერი დაკარგეს და ფრანგებმა თითქმის მთელი არმია და გემები დაკარგეს, ბევრი მოწინააღმდეგებაც იგდო ხელთ, მაგრამ უნდა ვთქვათ, რომ ესე იგი თავიდანვე უნდა აღვნიშნოთ, რომ ეს ომი დიდი მრავალწლიანი შესვენებებით გრძელდებოდა იმის გამო, რომ ინგლისელები მცირერიცხოვანი ქვეყანა იყო, არმიები ძალიან მცირერიცხოვანი ყავდათ და შესაბამისად ყოველი გამარჯვების შემდეგ რესურსები მნიშვნელოვნად, მიუხედავად ისე მინიმალური იქნებოდა, რესურსები მალევე ეწურებოდა და ერთ ფეოდალურ ქვეყნები ისედაც არცეთი არ იყვნენ მდიდარი, ძალიან ღარიბები იყვნენ და სამხედრო კამპანია საკმაოდ ძვირი სიამოვნება იყო, სწრაფად იწურებოდა. მერე მითუმეტეს მეომრები, როგორც კი ახლა შეიძლება ცოცხლად ცოტა ბევრი არიღუბებოდნენ, მაგრამ დაშავება იმას დროს ჭირდებოდა მერე ძალების აღდგენას. აი შემდეგი ოპერაცია ინგლისელებმა 1346 წელს აწარმოეს, როდესაც აი ხედავთ უკვე თვითონ შეიჭრნენ საფრანგეთში, თავიდან აფიქრობდა პარიზზე შეტევას ედუარდ მესამე, რადგან სერიოზული წინააღმდეგობა არ ხვდებოდა, აი მაგალითად პატარა ბრძოლა მოიგო. მაგრამ შემდეგ პარიზს რომ მივახლოვდა, მან ჩათვალა, რომ არასაკმარისი ძალები ყავდა პარიზის შესატევად, წამოვიდა ჩრდილოეთ თავის მოკავშირე ფლანდრიისკენ, აი აქეთ უკვე ფლანდრია ეწყებოდა და აი აქ არტუას მხარეში კრესისთან ბრწყინვალე ბრძოლაში დაამარცხა ფრანგები, მაგას ქვემოთ ნახავთ ჩვენ ბრძოლის გემას. აი შემდეგ კალეც კი აიღო რამდენიმე თვიანი არყის შემდეგ 1347 წელს. კოაკრესის ბრძოლის მინიატურა შუა საუკუნეების თანამედროვე ბრძოლის სქემა, აქ ინფორმაცია გვაქვს მოტანილი, რომლის მიხედვითაც ჩანს, რომ ფრანგებს ბევრად ჭარბობდნენ, დაახლოებით ორჯერ ჭარბობდნენ ფრანგული არმია, მაგრამ ერთი თუ დავაკვირდებით, აქ სულ ასეთი შეცდომა მოდიოდა, იმის გამო რომ ფრანგები სხვადასხვა ტიპის დანაყოფები იყვნენ, ისინი ერთად არასდროს არ იბრძოდნენ, მაგალითად ქალაქებისა და თავისუფალი გლეხების არმიებს ძალიან არ უყვარდათ თავადაზნაურები და მათთან ერთად არ იბრძოდნენ ხოლმე, ცალ-ცალკე გადაადგილდებოდა. აი შეხედეთ როგორ არაწესრიგი წინ მიდიან გენუელი ვერბალეტები, მაგრამ შემდეგ რიგრიგობით შემოდიოდნენ ბრძოლაში ფრანგთა დანაყოფები, რითაც სარგებლობდნენ ინგლისელები და რიგრიგობით ანადგურებდნენ ამ დანაყოფებს, განსაკუთრებით ბასრათ ისროდნენ მათი მშვილდოსნები. კრესის ველი, კრესის ბრძოლა იმითაც არის ისტორიაში მნიშვნელოვანი, როგორც ხედავთ, აქ პირველად გამოიყენეს ქვემეხი ზარბაზნის წინაპარი. ეს კალეს ციხე ქალაქია იმ პერიოდში, რომელიც ინგლისელებმა ამ დროს აიღეს 1347 წლისთვის, უკვე უტევდნენ რა რამდენიმე თვე მას და ის გახდა მთელი ომის მანძილზე ინგლისელთა მთავარი დასაყრდენი პუნქტი საფრანგეთში, სხვადასხვა ომის დასრულების შემდეგ ის შეინარჩუნეს 1558 წლამდე. აი აქ ომის პირველი და მეორე ეტაპებს ხედავთ. ჩვენ დაახლოებით ინგლისის, ესე იგი ის ტერიტორიები, რომელიც ამ დროისათვის ინგლისელებს დაკავებული ჰქონდათ, მეფე ედუარდ მესამემ თავის ტახტის მემკვიდრეს პრინც ედუარდს, უელსის პრინც ედუარდს გადასცა, რომელიც ისტორიაში შავი პრინცის სახელით შევიდა და მან 1355 წელს დაიწყო თარეში საფრანგეთის ტერიტორიაზე, საფრანგეთის ტერიტორიაზე თარეში დაიწყო
მონღოლებული 1755 წლამ ფრანგებსმაც მეფემ დიდი ხანი იფიქრა ჟან მეორე კეთილი ამ დროს საფრანგეთის მეფე 1750 წლიდან და ბოლოს გადაწყვიტა რომ ომში ჩაბმულიყო ისი დაედევნა მოთარეშე ინგლისელთა რაზმს და ბრძოლა გაიმართა პუატიესთან სადაც ინგლისელებმა ბრწყინვალე გამარჯვება მოიპოვეს. Ну, ამაზე ქვემოთ მერე ნახავთ, აი 1757 წელს თვითონ ედუარდმაც გაისეირნა, აგერ 1757 წელს. პუატიეს ბრძოლა იმით არის მნიშვნელოვანი, ფრანგების მეფის ხელისუფლება თავის ვაჟთან და თანამებრძოლებთან ერთად ყვეჩავარდა. ქვემოთ ნახავთ ჩვენ მის ქემის გარჩევას და დეტალურად გავარჩევთ რატომ მოხდა ეს ამბავი. ხო, машин сафрангетис де факто мртველი გახდა უფროსი ვაჟი მეფისა შარლ მეხუთე ბრძენი ის ჯერ მე შარლ მეხუთე არ არის ოფიციალურად მაგრამ ხო ასე მოვიხსენიოთ შარლ ბრძენი რომელმაც ამ დროის 1800-ში ძალიან დიდი ხარკი მოითხოვეს ინგლისელებმა გამოსასყიდი უბრალოდ მეფის იმისთვის გამოსასყიდი ამავე დროს ინგლისელებმა ამ საფრანგეთის ხელისუფლებას შარლ მეხუთეს წარუდგინეს ულტიმატუმი რომ გარდა ამ უზარმაზე გამოსასყიდისა ტერიტორიები რომელიც აღარ აღნიშნულია ეს უნდა ეღიარებინა საფრანგეთს ინგლისის მეფის საკუთრებას სამაგიეროდ ინგლისი ჯანდაბას უარს ითხოვდა ედუარდის საფრანგეთის სამეფო ტახტზე თავის კანდიდატურას მოხსნიდა ასეთი მძიმე ვითარებაში საფრანგეთში მოწვეული იქნა გენერალური შტატები, სადაც თანდათანობით უპირატესობა მოიპოვა მესამე წოდება, მეტიენ მარსელი იყო ასეთი პარიზელი მდიდარი ვაჭარი, რომელმაც ფაქტობრივად თავის ხელში ჩაიგდო პარიზი გენერალურ შტატებზე დაყრდნობით და მეფეს მოუწია შემდეგ საბრძოლო კამპანიის წარმოება მეფის კანდიდატს დოფინეს ტიტული აქვს ხო ინგლისის საფრანგეთის სამეფო პრინცებს და შარლ დოფინი შეგვიძლია ასე უწოდოთ მას შარლ ზენს ვიდრე მეფე გახდება 57-58 წლებში დიდი არეულობები იყო მოკლედ დაპირისპირება პარიზთან დაპირისპირება ედიენ მარსელთან გენერალურ შტატებთან მესამე წოდებასთან დაპირისპირება გლეხებთან, გლეხთა აჯანყებები მოხდა აქ შაკერია, ახლა ჩვენ ამაზე სხვა დროს უფრო დეტალურად ვისაუბრებთ, ახლა თემა არ საკმაოდ დიდი და ამიტომ მას ვრცლად არ შემოვიყვანთ. მოკლედ სამეფო ხელისუფლება დოფინის ხელმძღვანელობთან ძიმედ მოახერხა ამ პირობების, ამ პრობლემების მოგვარება. რის შემდეგაც 1760 წელს საბოლოო დათანხმდა ზავზე 1760 წელს დაიდო ინგლისსა და საფრანგეთის შორის ზავი ლონდონში ოფიციალურად გაფორმდა გამოუშვეს სახში ჟან კეთილი სამაგიეროდ მან ჟან მეორე კეთილმა აღიარა აღნიშნული მიწები როგორც ხედავთ აგერ პარიზის ზავით საფრანგეთის საკუთრებაში ძევლად დატოვა ლუი სანამ თავის ვალს არ გადაიხდიდა უმცროსი ვაჟი თუმცა ლუი რადგან გამოიპარა შემდგომში ინგლისიდან მაშინ შეთანხმებაო რაინდული შეთანხმებაო ჟან მეორე კეთილმა და გაბრუნდა ინგლისში და რადგან მისი მართველობის ბოლომდე ვერ მოესწრო ვალის დაფარვა ის იგნიშვე გარდაიცვალა, აი სლოსის ბრძოლის ადგილი ფრანგლიასთან და აგერ კრესის ბრძოლის ადგილი, აგერ კიდე ბუატიეს ბრძოლის ადგილები. ხო, ну ამ რუკას მეორე შემდგომშიდას დაუბრუნდებით, რადგან მეორე ფრანგები გამარჯვენა ედუარდ შავი პრინცი და ჟან კეთილი ეს ბუატიეს ბრძოლის მინიატურა, ეს ბრძოლა ფრანგები როგორც ხედავთ კლავ ასე სიგრძეზე გაწელილები ერთმანეთს უნდობლობით იყვნენ ინგლისელები კი ერთმანეთთან მჭიდრო კავშირში და როდესაც გაუჭირდათ ინგლისელებს შავი პრინცმა მანევრით მობილურ რაზმს დაავალა რომ გვერდიდან დაერტყა და ალყაში მოექცია ფრანგების სარდლობა და სწორედ ასე ჩაუვარდათ მათ საფრანგეთის მეფე ტყვედ ჟან კეთილის დატყვება ეს პატივით ისევით ეკძაოდა შარლ შავ პრინცი თავა დაწვდიდა სასპელს ჟან კეთილის ტყვეობაში ჩავარდნილ საპატიო ტყვეებს
ხო, ნუ ომის მეორე ეტაპზე უკვე 1769 წლიდან იწყება, ყველაფერი იცვლება. ნუ 1760-იან წლებში დაიღუპა ინგლისელთა თითქმის ყველა სარდალი დაავადდა, სხვათა შორის შავი პრინცი წავიდა ინგლისში და ბოლო წლებში ის მართალი მხოლოდ 1756-ზე გარდაიცვალა, თუმცა ის ბოლო წლებში 70-იან წლების ბრძოლებში ის მონაწილეობას აღარ იღებდა, თან დაავადდა და საბრძოლო იგი ტახტის მემკვიდრე იყო და მას უფრთხილდებოდა მეფე. დაავადდა, დაიხოცა ფაქტობრივად ყველა ინგლისელთა წარმატებული სარდალი. ფაქტობრივად ომი აღარ მიმდინარეობდა 1769 წლამდე, თუმცა პერიოდულად იყო ცალკეული შეტაკებები, ოფიციალურად 79 წელს განახლდა ომი და 70-იან წლებს დასაწყისში ინგლისელები ფაქტობრივად გამოცდილი სარდლების გარეშე იყვნენ დარჩენილი. ომი შესვენებით ნაყოფიერად ისარგებლა შარლ მეხუთე ბრძენმა, რომელმაც გაატარა ფინანსური რეფორმა, სამხედრო რეფორმა, ადმინისტრაციული რეფორმა, ანუ მთავრობის სისტემა მთლიანად შეცვალა, სამხედრო დანაყოფების გადასაადების აკრების სისტემა ბევრი გადასახადი შემოიღო, რა თქმა უნდა თავის დროზე ამან უკმაყოფილო კი იყო მოსახლეობა, მაგრამ რეზერვები მისცა, რომლის წყალობითაც მან შექმნა ახალი არმია. არმიაში უკვე გააუქმა ძველი პრინციპი, რომლის მიხედვით არმიის მეთაურები მხოლოდ გამოცდილი, მხოლოდ მსხვილი მიწათმფლობელები უნდა ყოფილიყო, შემოიღო პრინციპი, რომლის მიხედვითაც პირადი დამსახურებითაც შეიძლებოდა დამხდარიყო სარდალი. ასეთი იყო მაგალითად ბრიტანელი წარმოშობით ახალგაზრდა, რომელიც უნიჭიერესი საერთოდ არ იყო ის რაიმე მსხვილი მიწათმფლობელი დიდი თავადაზნაურული წარმომავლობის, მაგრამ მან დიდი წარმატებებით ხელმძღვანელობდა და სისხლი გაუშრო ინგლისელებს. ნუ 1767 წელს ედუარდ მესამეც გარდაიცვალა, ტახტზე მცირეწლოვანი რიჩარდ მეორე ავიდა. მოკლედ 1770-იან წლებში ნელ-ნელა ფრანგებმა ზედიზედ გაიმარჯვეს და ადრე ინგლისელთა დაკავებული ყველა მიწები დაიბრუნეს. აი ამ რუკას რო დაუბრუნდათ, ინგლისელებს დარჩათ მხოლოდ ხუთი ქალაქი, აი კალე, შერბური, ხაზგასმული ქალაქები, აგერ ბრესტი, ბორდო და ბაიონა, მათი ირგვლივ პატარა ტერიტორიები. დანარჩენები შარლ მეხუთე ბრძენმა 1780 წლისთვის დაიბრუნა. ინგლისში რიჩარდ მეორე ცდილობდა იქ შემდეგ დაკაცების შემდეგ, რა ქაოსი, ფეოდალური ქაოსი იყო იქ, ცდილობდა გასწორებოდა ამ ქაოსს, დაუპირისპირდა მას, ეკონომიკური გაჭირვება იყო, იქ ლეხთა აჯანყება იყო, მოკლედ ბევრი პრობლემები იყო. ინგლისელებმა დიდი ხანი აღარ გამოიხედეს საფრანგეთისკენ, მე როდესაც დაკაცდა რიჩარდ მეორემ სცადა ძალაუფლების გამყარება და მსხვილი მიწათმფლობელებს, მათ შორის მხარეების მმართველებს, მსხვილ ჰერცოგებს, აი თავის ბიძებს და ინგლისს მათი ძალაუფლების შეზღუდვა მოინდომა, მყარად ერთმართველობა უნდა და ხელში აეღო, რასაც დაუპირისპირდნენ შემდეგ ბარონები. აჯანყება მოხდა და მისი ბიძაშვილის ხელმძღვანელობით რიჩარდი ჩამოაგდეს, დაატყვევეს, ღეში მოკლეს. ასე ავიდა მისი ბიძაშვილის, ანუ ლანკასტერთა დინასტია, ლანკასტერის ჰერცოგების დინასტია, ჯერ ჰენრი მეოთხე იყო, რომელმაც ნელ-ნელა დაამშვიდა ქვეყანა და შემდეგ ჰენრი მეხუთე ლანკასტერი. მან გამეფებიდან 2 წლის თავზე დაიწყო მზადება და გაეშურა საფრანგეთში საომრად, რადგან ამ დროს საფრანგეთში უკვე ქაოსი იყო, რადგან შარლ გიჟი, რომელიც თავის დროზე ძალიან ახალგაზრდა ავიდა ტახტზე, როდესაც დაკაცდა დაახლოებით 22 წლისას მან დაიწყო ქვეყნის მართვა, მაგრამ არავე ფსიქიკური პრობლემები დაიწყო, პერიოდულად ის სრულად გამოდიოდა წყობრიდან და ამ დროს რეგენტები მართავდნენ ქვეყანას და ქვეყანა გაიყო აი ორლეანელების, მისი ბიძების და ბიძაშვილებს ორლეანელის ჰერცოგებისა და ბურგუნდიის ჰერცოგების ბანაკებს შორის, ასევე ცალსახელგეული ბანაკები იყო. ქვეყანაში აბსოლუტური ქაოსი ურთიერთ დაპირისპირება სარგებლობდა, ამით ისარგებლა ჰენრიმ და 1815 წელს გაეშურა საფრანგეთში, შეიჭრა და პირველივე, ნუ სერიოზულ ბრძოლაში აზენკურთან ბრწყინვალე გამარჯვება მოიპოვა. აი აზენკურის ბრძოლა, შარლ დალბლე, ანუ კონეტაბლი, ანუ ფრანკთა მთავარსარდალი იყო შარლ დალბრე, ალბრეს ჰერცოგი. ნუ აქ
ბურგუნდიის ჰერცოგმა მის მომხრე დაჯგუფებასთან ერთად ნეიტრალიტეტი არჩია ორლეანელების ბანაკი, რომელიც არმანიაკებსაც ეძახდა, რადგან ერთ-ერთი ლიდერი ამ დაჯგუფების იყო არმანიაკის ჰერცოგი, ორლეანელის ჰერცოგის, ანუ ერთ-ერთი რეგენტის, ფაქტობრივად ქვეყნის რეგენტის ნათესავი. არმანიაკებს, ანუ იგივე ორლეანისტელების ბანაკი თავის არმიებით დამარცხდნენ, განადგურდნენ აღნიშნულ ბრძოლაში, როგორც ხედავთ, გადამწყვეტი როლი ითამაშა კვლავ ინგლისელების ცნობილმა მშვილდოსნებმა. თუმცა 1415 წელსვე რაიმე განსაკუთრებული წისვლა არ გაუკეთებია ჰერის. 1419 წელს ჰერის მოკავშირე გახდა ბურგუნდიის ჰერცოგი, როდესაც მან დააგვირდა სიტუაციის, რომ ინგლისელებს კარგი პოზიციები ჰქონდათ, რის შემდეგაც უკვე გადავიდნენ ერთიანი ძალებით 1420 წლისთვის. მოკავშირეებმა დაიკავეს პარიზი, დაიკავეს 1420 წლისთვის და შემდეგ აი დავაკვირდეთ ბურგუნდიის ჰერცოგის სამფლობელოები, ინგლისის მეფის სამფლობელოები და ინგლის ბურგუნდიის საერთო დაკავებული ტერიტორია. 1420 წელს მათ პარიზი აიღეს ტურში. საქართველოს ხელშეკრულება ტრუაში ხელი მოაწერინეს გალაქტრუაში შარლ გიშს, რომლის მიხედვითაც, როდესაც შარლი გარდაიცვლებოდა, ინგლისის ტახტის მემკვიდრე ხდებოდა ჰერი მეხუთე ლანკასტერი. ჰერი მეხუთე ცოლად შერთეს მეფე შარლ მეექვსე გიშის უმცროსი ასული, რომელთანაც შემდეგ შეეძინა ჰენრი მეექვსე, რომელიც მომავალში ინგლისისა და საფრანგეთის საერთო მეფე უნდა გამხდარიყო. 1422 წელს ერთდროულად გარდაიცვალა, დღეს კი არა, მაგრამ ერთ წელს გარდაიცვალნენ როგორც ჰენრი მეხუთე, ასევე შარლ მეექვსე და ორივე ქვეყანაში რეგენტთა საბჭო მართავდა. მრავალი რეგენტი იყო, დე ფაქტო ერთი რეგენტი უნდა ყოფილიყო, მაგრამ ფაქტობრივად ჰენრი მეხუთის ძმებმა გაინაწილეს ძალაუფლება ინგლისსა და საფრანგეთში, რაც რა თქმა უნდა საფრანგეთის რაცათქონდა იწოდა დაძაბულობას, არაორგანიზებულობას და მოვალში შეიძლება და პრობლემები შექმნოდა. მოგვიანებით, როდესაც დაკაცდა, ჯერ ინგლისში აკურთხეს, დაკაცდა არა, გარკვეული ასაკს მიაღწია, აი 7-8 წლის ასაკში ინგლის მეფეთ აკურთხეს და ახლოებით 9-10 წლის ასაკში უკვე საფრანგეთის მეფეთაც აკურთხეს ჰერი მეექვსე. შესაძლოა, როდესაც დაკაცდა, ის დაემგონა ბაბუა მის შარლ მეექვსეს და პერიოდულად მასაც გენეტიკურად დაყვა პერიოდული გათიშვა და გონებრივი აშლილობა, რის გამოც მას სერიოზული პრობლემები შეექმნება მომავალში და ის რეალურად ორგანიზატორი მეფე ვერც ვერასოდეს გახდა, რაც ინგლისს შეუშალა ხელი როგორც საფრანგეთის ომში, ასევე შემდგომში შიდა არეულობების ამბავის წყარო გახდა ეს ყველაფერი. ნუ აგერ ჩვენი აზენკურის ბრძოლის, იგი 1415 წელს როგორ შემოიჭრა და აზენკურთა როგორ გაიმარჯვა ჰერი მეხუთემ. ხო, ანუ ამის მიუხედავად 1424-1425 წლებში ნელ-ნელა კვლავ იმარჯვებდნენ ინგლისელები მთელი ჩრდილოეთი ბურგუნდელების დახმარებით, როგორც ხედავთ, მთელი ჩრდილოეთ საფრანგეთი მდინარე ლუარამდე იქეთ მთლიანად მოკავშირეების ხელში აღმოჩნდა და ალყაში აღმოჩნდა ბოლოს ორლეანი, რომელიც 200 დღეზე მეტხანს იყო საბოლოო ჯამში ალყაში. სწორედ ორლეანელის ხელში იყო. სამხრეთ საფრანგეთის მეფე თავს აცხადებდა შარლ გიჟის ვაჟი, შარლ დოფინი, შარლ მეშვიდე, რომელიც თავი მეფეთ აკურთხა, თუმცა მას ოფიციალური წრეების დიდი ნაწილი არ აღიარებდნენ მეფეთ, რადგან ის ტრადიციის მიხედვით რეიმში ნაკურთხი მეფე არ იყო და ამას მუდმივად ახსენებდნენ მას. შარლ დოფინი ცდილობს წინააღმდეგ გაუწევს, მაგრამ ის იყო ფლანგველი, არა ცუდი ორგანიზატორი, გართობის მოყვარული და შემდეგ უარგის მართველი. სწორედ ამ დროს მასთან მივიდა აი დონდრემელი, პატარა დასახლება დონდრემიდან, ახალგაზრდა ქალწული ჟანა დარკი მივიდა და შესთავაზა, რომ აუხსნა, რომ ის იყო ღმერთის გამოგზავნილი, მუდმივად მარიამღვთისმშობელი ეცხადებოდა, ის ღმერთმა მოავლინა იმისათვის, რომ გაუძღვეს ფრანგებს და დამპყრობელი ინგლისელების გასადევნად, თუ და ნუ ასე თუ ისე მოახერხა დაარწმუნა მეფეს, 10000 ჯარი გამოართვა
და წავიდა ორლეანელის გამოსახსნელად, შესაძლოა საფრანგებს შეტევას დაიწყებდნენ. ალყაში იყვნენ აქ ფრანგები, მაგრამ ინგლისელი მოალყებს შეუტევდნენ. წინა ამით ინგლისელთა გამოცდილი სარდალი დაიღუპა საეჭვო ვითარებაში და ინგლისელებს დარჩნენ უსარდლოდ, რამაც გაოს გამოწვევაში და ჟანას გაძღოლით ფრანგებმა ორლეანი დაიბრუნეს. ამან ისე აღაფრთოვანა ფრანგები, დაიწყო საყოველთაო ესე იგი ამბოხება ინგლისელთა წინააღმდეგ, რომელიც აქ უკვე ყველაზე ეზიზღებოდა, რადგან ახლა ინგლისელებს რესურსი არ ჰქონდა, არ ყოფნიდათ ინგლისელთა ბურგუნდიელებს რესურსები და ისინი თავიანთ თავს საფრანგეთის ტერიტორიების ძარცვით ირჩენდნენ. ამის შემდეგ ფრანგები გადავიდნენ შეტევაზე თანდათანობით და ნელ-ნელა 1830 წლისთვის მათ რიგრიგობით გათაი წამოიწყეს შეტევა, გაათავისუფლეს რეიმსი, იქ აკურთხეს შარლი მეფე და შემდეგ პარიზზე წავიდნენ და პარიზის გათავისუფლებაც საბოლოო ჯამში მოახერხეს. ასეთ ვითარებაში, როდესაც ჟანას წყალობით აი შინა აჯანყებები დაიწყო, სახალხო პარტიზანული ბრძოლები ყველგან სპობდნენ ინგლისელებს, რესურსებს აწვდნენ, რითაც ასუსტებდნენ მათ ძალებს, ძალიან ასუსტებდნენ. ხო, ასეთ უმძიმეს ვითარებაში, როდესაც უკვე საყოველთაო აღმავლობა იყო, სავარაუდოდ საფრანგეთის მეფის დაკვეთით მოხდა ღალატი, რადგან მას ფაქტობრივად ის უკვე ოფიციალურ კურთხეული მეფე იყო, მაგრამ მთელი ხალხი ნამდვილ გმირთა გამათავისუფლებელს სწორედ ჟანას უწოდებდნენ. ეს ჟანა ორლეანელის ალყის დროს როგორ გაუძღვა ფრანგებს, ჟანა შედის ორლეანში, ჟანა დარკი და შარლ მეშვიდე. ეს რეიმსის ტაძარი, სადაც ხდებოდა მოყოლებული ხლოდვიგიდან ჯერ ფრანკების, შემდეგ უკვე დასავლეთ ფრანკების და აგრეთვე საფრანგეთის მეფეების მეფეთ კორონაცია კურთხევა. ეს ჰენრი მეშვიდის ილუსტრაციები. ხო, მოკლედ, როდესაც სიტუაცია აშკარად ფრანგების სასარგებლოდ გადაიხარა, შარლ მეშვიდემ გადაწყვიტა ჟანა მოეშორებინა, როგორც ჩანს, და ერთ-ერთი ბრძოლის დროს, პარესთან ბრძოლის დროს, მოულოდნელად ჟანა ყოველთვის მოწინავე რიგებში იდგა, ფრანგებმა მოშორდნენ და ჟანა ჩაუგდეს ბურგუნდიელებს. თქოს ბურგუნდიელებმა საკმაოდ სხვილი თანხათ ის ინგლისელებს მიიღეს. ინგლისელებმა ფრანგულ სასამართლოს გაასამართლებინეს. ჟანა დარკი, პიერ კოშონი იყო ასეთი ეპისკოპოსი, რომელმაც მას მიუსაჯა, ესე იგი, ერეტიკოსობა, რადგან შენ აშკარად თუ რა ის ღმერთის წარმომადგენელი იქნები, არ ღვეულ მთავარ კანონსო, რომ კაცის სამოსი დადიხარო და მოკლედ მას ბრალი დასდეს ერეტიკოსობაში და კოცონზე დაწვეს 1431 წლის 30 მაის, მაგრამ ამან არსებითად სიტუაცია არ გამოასწორა. ინგლისელები დღითი დღე სუსტდებოდნენ, ელეოდათ ძალები, რითაც თანდათანობით ბურგუნდიის ჰერცოგსაც შეერყა რწმენა და 1434 წლიდან ფაქტობრივად იგი უკვე ჯერ ჩამოშორდა ინგლისს, შემდეგ უკვე ფრანგების მხარეს გადავიდა, უკვე ოფიციალურად დადო ხელშეკრულება, რადგან ასეთი ძლიერი მეტოქე უკვე საფრანგეთის მეფის ბარანკში გადავიდა. ინგლისელები ძალიან მძიმე ბრძოლებით ნელ-ნელა იხევდნენ უკვე და უკან და 1450-იან წლებისთვის ფაქტობრივად მხოლოდ ნორმანდია ჰქონდა დარჩენილი, რომელსაც გააფთრებული პარტიზანული კამპანია იყო. საბოლოოდ 1453 წლისთვის საომარი კამპანია ფაქტობრივად შეწყდა. აი ეს დარჩათ მხოლოდ ინგლისელებს და მათი რესურსი მინიმუმამდე ამოიწურა, გაბრაზებულები გაბრუნდნენ უკან სამშობლოში. ოფიციალურად ზავი მხოლოდ 1475 წელს დაიდო ედუარდ მეოთხე იორკული დინასტიიდან, ვარდების ომს ჩვენ სხვა დროსაც განვიხილავთ, მისი მონაწილეა ეს, ლუი მე-11-ს შორის, შარლ მეშვიდის ვაჟს ლუი მე-11-მ და ედუარდ მეოთხემ გააფორმეს ოფიციალურად ეგრეთ წოდებული პიკინის დასახლებაში პიკინის ზავი. აი ეს ტერიტორია რჩებოდათ მხოლოდ ინგლისელებს. Ну, საფრანგეთის მეფეს ამ დროისათვის თავისი კიდევ ომები ჰქონდა, იქ მრავალწლიანი ომები აწარმოა, შემდეგ
ბურგუნდიის ჰერცოგთან საბოლოო ჯამში ფრანკთა ჰერცოგმა, ფრანკთა მეფემა ეს ომიც მოიგეს მოგვიანებით და ეს ისე სამფლობელოების ნაწილი შემოერთეს, ნაწილის ასე თუ ისე მეტნაკლებად დამოუკიდებლობაც მოიპოვეს ნაწილმა. და ან სხვების მმართველობის ხელში გადავიდა, თუმცა დიდი ნაწილი საფრანგეთის მეფის ვაჟებს ერგოთ ხოლმე. ასე ნელ-ნელა ამ ომში არსებითად საფრანგეთის გაერთიანებაც დასრულდა.